ბავშვებო, ძალიან დიდი ამბავი მაქვს. არასდროს დაიჯერებთ რა მოხდა. მას შემდეგ რაც TikTok-ზე ვიდეო დავდეთ. 45 წუთის წინ დავდეთ და უკვე 10 მილიონი ლაიქი აქვს. ძალიან მაგარია. აი, ნახეთ. თქვენ ნამდვილი ვარსკვლავები ხართ. სმაილ, მოიცა. ხო, ძალიან მაგარი ცეკვაა და ძალიან მაგრად გადაიღეთ. ღმერთო ჩემო გოგოებო, უკეთესი ამბავი მაქვს. შეხედეთ, TikTok-ის მენეჯერმა თქვა, რომ მე გვირგვინს მომცემს. აა, გილაცა დიანა. ჯანდაბა, მათ გვირგვინები მიცეს, ნამდვილი დედოფლები, ბრო ვასტი არ გესმის, ამ გვირგვინებს ცნობილ აკაუნტებს აძლევენ. მაშინ ვქნათ რამე, ჩვენი ცეკვა გავაპიაროთ. სმაილ, ხო გიხარია ჩემ გამო? ვაიმე, ბავშვებო, უკვე 12 მილიონი ლაიქი აქვს. იეს! დიანა, შეიძლება რომ ცეკვას შევხედო? დიანა, მან შენც ხარ? ბრო ვასტი, რა თქმა უნდა, მეც იქ ვარ, მეც ვცეკვავ. აი სმაილ, ნახე. ვაუ, მაგარია. დიანა, იქ ჩემი დონატები ცივდება და აღარ არის გემრიელი, როცა ცივია. ხო, და თან ზეფირი დადნება. კარგი ბავშვებო, თქვენ ვიდეოს უყურებთ და ჩვენ წავალთ და შევჭამთ და დავბრუნდებით. ჩქარა. კარგი.